მოგესალმებით ჩემო მაყურებლებო, მე ვარ ჰირო ქართლიდან და მქვია თემო და დღეს მე ისევ გადავიღე Minecraft დავითისთან ერთად. მოგესალმებით მეგობრებო, აქა ვარ მეც. და ესე იგი დღეს ჩვენ ვართ ქეივში. რაღაც ვიდეოს რაღაც დაემართა, გაითიშა და ხა ხელახლა ვიღებთ. ზევით რაღაც ფერმა ავაშენეთ, ეგეთი პონტი. თემო, აი ეს crafting table-ი აიღე ჩემ დამოწმად. შენ კაი იქ გადევი სადმე. და რომელ სიმაღლეზე ვართ ეგ არ ვიცი. მე ვარ წერზე. ვაიმე ვაიმე. ო, კიდე ქვევით ჩამოვიდე. მიშველე წყალო. გადავრჩი. მე ქვევით ჩავდივარ. აჰა, რა მაგარია. მეგობრებო, იმედი ქვევით ჩამოვედი. აჰა, ახლა უფრო კარგად ინახავთ ჩემო მაყურებლებო და დღეს ალბათ გვექნება სტრიმი ღამით, არა. ეპე, მოდი ბიჭო. რა ხდება ბიჭო რა? რა ფორი აქვთ? ო, ეხა რკინებს დაიცა. ესე იგი მეგობრებო, გადავამოწმეთ და გვყავს 88 სუბი. ხო, 45, მაგრამ რა ვიცი, დათომ გადაამოწმა ახლა და 88-ზე ამისთვის ძალიან დიდ მადლობას გიხდით ხალხო. სამი დღეა რაც არხი გავაკეთეთ და რავი, არა, ნახვებიდან გამომდინარე უნდა ყოლოდა. ხო, თითოეულ ვიდეოზე ნახვა აქვს და უფრო მეტიც. 20 კი არა, 36 აქვს ჩვენ პირველ ვიდეოს და მეორეც დიდება. ვა, სოკო არის გამოქვაბულში? ბევრი სოკოა მართლა რო გითხრა. და ეს რომელი ეპიზოდია დათომ? ესაა მეოთხე ეპიზოდი თუ არ ვცდები, მაგრამ არ დაგვიდია ჯერ. ეს ვიდეო დღეს არ აიტვირთება. ა? დღეს აიტვირთება ეს ღამით. ეს დღეს აიტვირთება? არა, არა. ჯერ მესამე ეპიზოდიც ხო უნდა ორივეს ავტვირთავ დღეს ღამით და ღამით აიდება ეს ვიდეო. მოკლედ რა. აჰა, ზომბი. აუ, 1.10 PvP-ი რატო მეჩხუბები გაქვს? კიდე დავდევთ ვიდეოზე, უბრალოდ დავქრაქეთ ქემი. ბენდიქემი დავქრაქეთ ჩვენ და ასევე მე დავდებ ვიდეოს. დავქრაქეთ, რომ ქიმაქერი, ჩვენ თვითონ დავქრაქეთ ქიმაქერი. ხო, ქიმაქერით. ანუ გავტეხეთ რა ქიმაქერის ისა ადმინს გაუქმებული ქონდა ქიმაქერი, მაგრამ ჩვენ ისევ აღვადგინეთ. ხო მასზე თემო? აჰა. განახებთ რა ორი ხერხით, ერთი პირველმა ხერხმა შეიძლება არ იმუშაოს და თუ იმუშავა, უფრო კარგია ჩვენთვის. ო, გოლდი! Really? Really, nigga? აი ახლა. გოლდი? ო, რა არის გოლდი? Really, really. Really, nigga. Really, nigga? კარგი, მე აქეთ გავთ. ეს ორი გოლდი რა. ხილი პურტები. მეგობრებო, ავუწიოთ ცოტა საუნდებს. აუ, ეს sound. აჰა, მეგობრებო, ჩავთხაროთ ქვევით და იმედია ლავა არ იქნება. გაქვს? არა. თორჩები? არა მაქვს. დათო, მოდი ახლა ჩემთან, რაღაც კაი უნდა გაიჩითოს აქ. მოდი აქ, დათო ჩემთან. ფსკერზე ვარ. კაი, შენს წინა ვარ, კაი, არ მოხვიდე. ე, ბარო, ახლა იცი რა ქნა? აი უყურე, ასე გათხარე, შენ აი აქ გათხარე, დათო, მოდი აქ. შენ აი აქ გათხარე, ასე წინ წადი. მე კიდე აქეთ გავთხრი და წავალ წინ. იქნებ რამე კარგს მივაგნოთ. ასე ამბობენ, ასე თუ დაყოფთო, კარგად იპოვითო ყველაფერსო და რა ვიცი ახლა. და თუ გაამართლა. თორჩები გაქვს? მეგობრებო, არ შეიმჩნევეთ რატო არ ტყდებაო, იმიტომ რომ unbreaking 1 მაქვს, ანუ გამძლეობა არის იგივე. აა, ისევ გოლდები. კარგია, რაღაცას მაინც ხო მივაგენით. ესე ერთი ოქროს ვაშლი გამოდის. სახლშიცაა ცოტა გოლდი. აჰა, იეს! ესე იგი რვა გოლდი მაქვს. დათო, შენ მე როგორც გითხარი ეგრე თხრი? კი, სულ სულ პირდაპირ და მე რედსტოუნებით ვიშოვე. ცოტა ქველითაც ჩავდივარ რა. რედსტოუნებით ვიშოვე. ცოტა ქვევით რა გინდა მეტი კაცო ქვევით. აა, შესაძ თხრის ადგილ ადგილას გამოვედი მე. მოიხედე გვერდზე. აი ლავა, ლავა დათო. ანუ ახლა ზევიდან მოდის ეს ლავა. და აი ანუ ზევით რაღაცა უნდა იყოს. ადი ახლა შენ ზევით და მე ისევ 9-ს გავაგრძელებ აქ. ანუ ზევით რაღაცა უნდა იყოს, ხო? აუ, აი მე გულიტო რა. ესე იგი, ფაირ ასპექტზე უნდა მოგვეჯადოებინა ტანსაცმელი. ფაირ ასპექტზე როგორ აჯადოებენ? ფაირ ასპექტი ბიჭო მარტო ხმას აქვს. ფაირ ასპექტი ანუ ცეცხლოვანი ხასიათია იგივე ფაირ ასპექტი. არა, რაზე ვამბობ, იცი, ანუ ცეცხლში რო არ იწვევი ეგეთი რა. აი, ეგ არ ვიცი ახლა მეც. დიდად ბევრი ხანია რაც მაინკრაფტი არ მითამაშია და და ლავაში გავცვლადი თავისუფლად. ო, რედსთოუნი. რედსთოუნი მეც ბევრი ვიპოვე. აუ, რა მაგარია ეს წერაქვი რა ტყდება. ჯენ ვაფშე არა არცაა გატეხილი. კიდე კაი unbreaking ორი არ იყო, თორე ვაფშე არ გატყდებოდა. აჰა, იეს, რედსთოუნებიც კაია რაღაცაში გამოგვადგება მეგობრებო. დაიმონდის წერაქვი გინდ unbreaking-ზე იყოს მოჯადოებული, რაზეც გინდა მოჯადოებული იყოს, გინდა საერთოდ არ იყოს მოჯადოებული, მაინც არ ტყდება. არა, დიდი ხანი, მაგრამ unbreaking ერთი რო არის, უფრო ორმაგჯერ ის არის რა. კარგი. აუ, ვიღაცები, ვიღაც სტივმა დამღობა რა. ყოველ ვიდეოში. აჰა, კიდე ეს რედსთოუნები თო არ მინდა ამდენი. კარგი, წავიღოთ ეს რედსთოუნები, მაგრამ რედსთოუნი, ალმასი გვინდა ბიჭო. ალმასებზე ვარ ძმაო მოსული, ახლა ცოტა მოგვეცი და. არა. ალმასი ხო არ არსებობს როგორ გეკადრებათ ახლა. ჩვენ ალმასი რაში გვინდა ხო დათო? ხო, ჩვენ საერთოდ არ გვინდა 6 ალმასი გვაქვს მარტო. მარტო. ბრონზს ვერ ვაკეთებ მაგიდან. შარვალს ვერ ვაკეთებ თორე კაი. მარტო შარვალი რომ კეთდებოდეს, შარვალი ორ და ნახევარ იმას ავსებს. Yes! გოლდები, გოლდები. გოლდები მეც ბევრი მაქვს. რაღაცა მაინც ხო არ იდარა რა. ნუ მაგრამ მოსაბეზრებელია. ლავა იქეთ ახლა. ერთი და იგივე. ო, ჩემ სადღა. უით, რა იყო? აჰა, აირონებიც ვიპოვე, კაი, ეს რკინები. ბევრი მაქვს, მაგრამ. რა, უსასრულობის იმას ვერ გატეხავ ბლოკს. რა? უსასრულობის ბლოკს ვერ გატეხავ? ვერასდროს. გინდა ალმასი იყოს მოჯადოებული ყველაფრით, ვერაფრით ვერ გატეხავ. არა, კი, ტყდება. კრეატივით ტყდება. არა, კრეატივით არა, დიდი ხანი უნდა პროსტა. არა, კაცო, არა, გამოცადე ესე 30 წუთი ვტეხარ. აირონით, ისა, რა ქვია, ალმას. ვაიმე, ვაიმე, გულიტო. ალმასის წერაქვი, ეფექტი ხუთით. აუ, ეს რედსტოუნი იცი როგორ მაშინებს, ლავა მეგონა აუცილებ და გული გამისკდა. ისა რო არ ართებს მაგიტო? ეს რედსტოუნები არ მინდა კაცო. ფსკერზე ვარ, იმენა ფსკერზე ვარ, იმენა. მე კიდე რედსტოუნი, what the fuck, მართლა ჩემ. შენ რედსტოუნები მაინც ამოგვიდა, მე რა ვაჯახ. ახ, შვილო. მიხარია გონია ეს რედსტოუნები. შენი რესურს პაკი როგორ მუშაობს? კარგად, არ ლაგავს არაფერი. 75 FPS მაქვს რო ვიღებ ახლა. მე გაჯობე 100 FPS-ით. აჰა, სო. პლუს Google მაქვს ჩართული, რაღაცას ვიწერ. მე Google მაქვს ჩართული. მე არაფერს არ ვიწერ, მაგრამ Google მაქვს ჩართული და Steam-ი მაქვს ჩართული. Steam-ი მეც მაქვს ჩართული. პლუს Skype-ში გირეკავ. კიდე იგიდე. აუ, რაღაც ბაგებია რა, ხო იცი ანუ ბლოკს რო გატეხავ და ისე რო ჩნდება. აჰა, ჩემთან არ არის ეგეთი ბაგები და. აჰა, კაი, ლავა ვიპოვე, აქ დაიმონდი უეჭველია. დაიმონდი. ისე ადგილას გაიციე რომ არ ჩავარდო რა. არა, კაცო, არა, რა ხდება მითხარი? კაი, ესო. აი ეს რა თქმა უნდა, ეს ყოველთვის უნდა შეგვხვდეს ეს რედსტოუნები არ გვინდა, მაგრამ გათხარი ახლა იქეთ აქეთ? არ კინა. გული გამისკდა დაიმონდი მეგონი. ესე იგი წავედით, მიდი, მიდი. ეს რედსტოუნები ერთი რაღაცით კაია, იმიტომ რომ ხო, მექანიკები და კიდე ისა ლეველს გიმატებს, რო გატეხავ ძალიან ბევრს, უკვე 10 ლეველი მაქვს. რამდენი? 10. 18 მაქვს. ესე იგი მოჯადოებასაც კარგ ბევრს გავაკეთებთ, იმიტომ რომ ლაპის-ლაზული გვაქვს ძალიან ბევრი. პლუს ლეველები გვაქვს. ხო, რაღაცებს დავამზადებთ, თუ აქ დაიმონდები ვიპოვეთ, რა თქმა უნდა. თუ არ ვიპოვეთ, არ ვიპოვეთ. წყლების გაკეთება კი შეგვიძლია, მაგრამ აჰა, აუ ეს რედსტოუნები ხო მიშლია ნერვებს რა. ყველგან ეს ამომდის არა რიკო? წერა გვიგაატყდა. ხო მოგეცი კაცო ექვსი რკინა და ორი გააკეთე. ორი გავაკეთე. ერთი დამრჩა, ეს გატყდება უეჭველი. აუ ჩემთან ნახევრამდეც არ არის ჯერ გაფუჭებული. ეხლა რას ვიზამ, იცი ამ ამბავს დაგვფარა ვაფშე. კაი ეს რედსტოუნებს კი ავიღე, მაგრამ არ მინდა თო ამდენი გადამეჭედა, აი ინვერტორი მაქვს, ხუთი სტაკი მაქვს თუ სამი სტაკი მაქვს ეს რედსტოუნები აღარ. ქვები მაქვს? ა ქვები <laughs> ჩემზე მეტი ვიზა აქვს შვილო. ამ რკინებმა შემჭამეს არ მინდა ეს რკინები. ლაპის ლაზული კიდე. განფაუდერი გინდა? რა? განფაუდერი. ეგ რა არის? განფაუდერი, ანუ კრიპერასაც დაგიდროყავს. ვინა what the fuck აზე არა არ არის. სოკო ხო გვინდა? კი. სუპერ რაღაცეები გავაკეთე. მაგრამ რო გავცივდებით დავლევთ ხო? ო, ლაპის ლაზული კი, ლაპის ლაზულთან ხშირად არის ხოლმე ალმასი. უცებ რო შევხედე ალმასი მეგონა. აუ მეც ლაპის ლაზურიტი ვიპოვე ახლა. აუ რა ამბავი ეგეთი ალმასი იყოს და. ეხლა მე რო ვთქვა ალმასი თქო, შენც ალმასი პოვი. რა კარგი იქნება რატომღაც. აჰა ეს რედსტოუნები როგორც ყოველთვის არიან. ალმასი. მე არა. მართლა? არა ბიჭო, პროსტა რო დავიძახებდი, ეგება ამოგწოდა რა. კი დე დაიძახე რა გეხოცები. ალმასი. აუ არა მომივიდა. მე არ ბლოკზე ვარის მაინც ვიცოდი. ჰა? მე 15-ზე ხო იჩითება? კი. ზევით ზევით. არა, ქვევითაც იჩითება, მაგრამ ნუ მგონი აჰა, ინვერტორი გადამეტენ არის იმდენი რაღაც გამოუსადეგარი რაღაც ეგება. მე ხა ვიყოფ ბევრი. ვეძებ, ვეძებ. არ არის. მე კიდე რკინა არის მარტო ჯანდაბას რკინა ოქრო მაინც იყოს. ვაშლები არის ქვეყნის. ხო, აქ რკინა. აუ, არ მინდა ეს ამდენი რკინა თო. არა, ტანსაცმლის რაღაცების გაკეთებაში კი, მაგრამ ერთი, მაგრამ ალმასი ხო მაინც გვინდა რა. აი, რაღაც არაფერი. მაიკა რაზე გაქვს მოჯადოებული? მაიკა? Protection 1 და Unbreaking 1. კაია. გამჭვირვალობა 1 და და protection მეც ეგ მაქვს ერთი. ესე იგი ქუდი projectile protection 2, მაიკა protection 1, ფეხსაცმელი ისა შარვალი projectile protection 1 და ფეხსაცმელი და ამ ეს ლავა აი გამოქვაბული მოდი აქ. არ ჩავარდებ ფრთხილად იყავი. თუ მოხვალ. აი ეს ლავა ხო არ გამოგვიკლებია ჩვენ? აი გამოვიკვლიოთ ეს საიდან მომდინარეობს ისტორია. ისტორიკოსები ვართ ახლა ბოლოს. ო ეს რა სერიოზული ადგილია? სერიოზული ადგილია, მაგრამ არაფერი არ მოიპოვება. რა ვქნათ ათო, ა? ისტორიაში პირველად ჩაიწერა ისეთი ადგილი, სადაც არაფერი არ მოიპოვება. არც რკინა, არც ქოალი მოკლედ რა. მეგობრებო, ისტორიის წიგნს აუცილებლად ჩავწერ ამაში. ე, ლავა, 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 ლავა. ლავა, ლავა, ლავა. რა არის? წაგეკიდა დებილი ხარ. გადაკეტე მერე თუ ხარ ჭკვიანი. წერაქვი მინდა. რა რა დებილი ხარ? დავდგამ მე ხა crafting table. აუ რა აი ესეთი ჯობია live stream-ი რო გავუშვათ მეგობრებო. არ არის ახ მაინც რა ვერაფერს ვერ ვაკეთებ და რა აზრი აქვს ახლა მოკლედ. აი ესეთი live stream-ი იყოს, ხალხი შემოვა და გვეხმარება. რაღაც მოგვაძებნინებს ამ ალმასებს მაინც. აქ მაყურებელს ტყუილად ვაყურებინებთ რო გითხრათ მართალი. ე მომისმენ რკინა რა გაქვს? რკინა? ოხ, 54 გამოუმწვარი. რა გამომწვარი მეც მაქვს, გამომწვარი. სად არები რო კაი ცხოვრება აი? მე მართლა. ვაიმე მთელი მაპი გადავთხარე ვერ ვიპოვე დაიმონდი. დაიმონდი ვერ ვიპოვე, მაგრამ ეს ლავა ხო გაჭირდა რა თუ ქვეყანა. ლავის მეც ვერაფერს ვერ იპოვი კაცი. დათო, მგონი რაღაცას მივაგენი გიჟო. აია რაღაცას მაინც თუ მიაგენი? ლავას მივაგენი, მაგრამ აქ არ არაფერი არ არის მართალი რო გითხრათ. ეს წერაქვი რა კაია რო არ ტყდება. აუ. მე ვამზადებ ეხლა. როგორც ყოველთვის დავითის მიკროფონს რაღაცა ჭირს. რა მოხდა? ისმის ჩემი ხმა? კი ისმის რა საკეიფოდ ისმის რა. ვიდეოს იღებ? კი კაცო ვიღებ ახლა. მეგობრებო. გამეთიშა სკაიპი და დაპაუზდა ვიდეოც მეგობრებო. აი მე ეს ლავა რა დასვა. აი ამ ლავების მეც ხო არაფერს არ ვპოულობ, 1 კილომეტრი გავიარე სინამდვილეში როგორც ხო? ბიჭო, აქ რაღაც გამოქვაბული ვიპოვე მე. გამოქვაბული არა. კაი, გაიწიე ბიჭო. ჰა? სად გადავრჩი? ზაღოში. ბიჭო! წადი, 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 წადი. კაი, გამატეხი ახლა, ჩემი ნაპოვნია. ცოტა არა ვარ? 3, 4. აუ, full ინვენტარი full მაქვს. ბევრი არ ცდებს, მაგრამ ლალ ლალ 9 და მაქვს შენ? 10 მაქვს შენ? 4. ვაიმე, მოდი ახლა ტპ მოვალ შენთან. ისე ვიშთი პიპლი. ოი, რა მაგარია, რა მაგარია, დავწვეთ ახლა დავიძინოთ. დაღლილები ვართ ხო? მეგობრებო, რა ახლა ვიპოვეთ ალმასები და დავაი მოვიმზადეთ. ერთი წუთით თემო ვიდეო დაპაუზე. მეგობრებო, ჩვენ ისე გიბრუნდებით, 16 გვაქვს სულ, ხო? ახლა რაღაცებს გავაკეთებ მე. მოიცა, მოდი. ეს აიღე? აჰა, მეგობრებო, აი ახლა მეგობრებო, ჩვენ გავაკეთეთ ხმალი, ორი ხმალი დაიმონდის და მოვაჯადოვებთ. მომე აბა, ჩემ მომე. კაი, მე ისე მოვაჯადოვებ ახლა. აჰა, აიღე. დაგიდროპე. აუ, unbreaking-ი? შაპნეს ერთი, რამდენი აქვს შენ ზატაკი? 7. ჩემს 8 და 25. კაია, ორივეს კაი ხმალია. ა გოლდები გამოწვი? აუ, შესაძლოა ვარი და მოდი აქ. აიღე ეს. Protection 1, ჩემს protection 1 და unbreaking 1. ჩემი protection. მაგრამ protection-ი კაია. კაი, ეხა წერა გვინდა? ნაუ, მეტი დაიმონდი აღარა გვაქვს. Really? Yeah. კაი იყოს. მაგრამ ემერალდები რომ მოგვეპოვებინა ეხა რას ვაპირებდი? ემერალდები? კარგით მეგობრებო, ახლა ჩვენ მოვკლავთ იმებს, რა ქვია, ენდერებს. სადმე გაიჩიტებიან ახლა? სუ მ ენდერ. აა, ვიპოვეთ. სად წავიდა ნათო? გავაჩინე მეგობრებო, აგერ სადღაც გაჩნდა. აგერ, ბიჭო, ჩვენ სახლში. შიგნითაა. გარეთ. ანუ ენდერები გავაჩინე რა. აგ ერთა. აუ, შურდი გამოიტანე. მე მოკლავ ეხლა. კაი მეგობრებო, ახლა დავაპაუზებ და როგორ მე ვიშოვით ამ ენდერს აქ. აი ტელეპორტირდება და როგორ მოვოკლავთ რა ამას რა. და აგერ ვიდეოში მოვკლავთ. დაჟე? აჰა, დადროპა! რამდენი ენდერ ფიალი გვაქვს? 4. ხა ჩვენ გვინდა წავიდეთ ჯოჯოხეთში. კი. ოღონდ ჯერ კარგად უნდა გამოვეწყოთ. რომ ეს ენდერ ფიალები, რომ ცეცხლას ის ვიშოვოთ ჯოხები და ეს ენდერ ფიალები ვაქციოთ. აჰა, მეგობრებო, ჩვენ ისევ გიბრუნდებით. დავითი მოიპოვა, სადღაც იყო წასული იქეთ, აი თუ გახსოვთ, აი იქ. ადრე რო გავტეხეთ ისინი? ხო გახსოვს ე? შენ რო იყავი და ობსიდიანებიც მოვიპოვეთ მეგობრებო და კაჟზე მე ვიყავი წასული და სო. ახლა სადმე დამადგმე. წყალი ვიპოვეთ, წყალი იყო იქეთ, ის ავიღეთ და მერე იმას ვქენით რა. რა ქვია? კაი, ისე რა, ლავა დავასხით რა. დათოს ქონდა ლავა. ერთი ორი. ამდენი? რა გაიმართა შენ ბიჭო? რა, ცუდია. ქვევით ორი უნდა და ზევით კაი, მაინც ხო, მაინც იქნება და. დაგინძლა ორო ესე არ იქნება. არ იქნება? რავი, სხვა სერვერებზე იყო ეგრე და. წესი უნდა იყოს. არ გვეყო ბიჭო. მაგას გეუბნები ესე არ არის. კაი, მოდი გამატეხილე. მომეწე აქვი. კაი, მეგობრებო, გატეხ. მომე მე გავაკეთე. კაი, არ უნდა. მომე ბიჭო. აჰა, მეგობრებო, ჩვენ დაგიბრუნდით, ახლა გავაკეთე, ეს ორი გადაგვრჩა. და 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 ხო საკაიფოა. შევიდეთ? არა, შემდეგ ვიდეოში შევალთ აქ. მოდი დავემშვიდობოთ ახლა ხალხს. ჩვენი აი. მშობელი კაი ეს ფერმა ხო როგორი ფერმაა ჩვენი აშენებული? დიდი? ძალიან დიდი არის და ძალიან კარგიც არის. სხვადასხვა ლამაზიც არის. აი ყველასაგან განსხვავებული ფერმა გვაქვს ჩვენ თუ აგვიძებენ. ლამაზი, აი აგურე ზევიდან ახლა მოიცა, იქიდან ვნახოთ, ეს არის ჩვენი ადგილი. აგურე ზევიდან რა ლამაზად ჩანს. და ჩვენი ბაზა და ერთ წუთში უნდა გადავარესტარტო ის ისევე გაითიშება. და მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო, დღეს ჩვენ დავემშვიდობებით, თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, დააკომენტარეთ და შეხვედრამდე. კარგად.